შეგვიძლია დავიწყოთ. ნოტომბერი დავიწყოთ უფრო ეს ყოველსაკრანდენად. კი ბატონო. მოგესალმებით ყველას. მე მინდა დღეს მოგახსენოთ რომ დავათვალიერე და გავეცანი შტაბის მუშაობას. რთული ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. Მოსავლის აღება და ზოგადად ორდენის ჩაბარვის პროცესი ძალიან კარგად არის ორგანიზებული, შტაბი ძალიან ეფექტურად მუშაობს. დღეს მდგომარეობთ უკვე ჩაბარებული არის გადამუშავებული 150,000 ტონა ხურძენი და დაახლოებით 200 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღეს გახელმა მევენახებმა უკვე დღეს მდგომარეობით. ასევე მინდა გითხრათ, რომ 300-მდე კომპანია არის ჩართული აი ამ პროცესში. Ჯამში 450 კომპანია ქვეყანაში, მაგრამ აქედან 300 კომპანია არის ჩართული. Და მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან მოყოფილი ვარ ამ ჩვენი შტაბის მუშაობით. ისინი ლაივ რეჟიმში აკონტროლებენ ყველა ქარხნის მუშაობას, მიღების პროცესს დაწყებული. მიღებიდან ჩაბარების ყველა თემს პროცესს, თელს პროცესს აკვირდებიან და აკონტროლებენ. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ბატონო თარშამოგიას, მის გუნდს, შტაბს, თვითონ ყველას, ვინც ამ პროცესში არის ჩართული. Ბოლო წლებში იცით, რომ ჩვენი ხელისუფლება მაქსიმუმად დაეხმარა და ეხმარება მევენახეებს. მევენახეობა არის სტრატეგიული დარგი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის, ჩვენ მეღვინეობის ღვინის ქვეყანავად, ღვინის სამშობლოდ, ასე რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება სწორედ ამიტომაც გვაქვს ჩვენ ამ დარგის მიმართ. შედარებისთვის მინდა შეგახსენოთ ყველას, რომ 2012 წელს 25,000 ჰექტარი იყო ქვეყანაში, დღეს არის 51,000 ჰექტარი უკვე. Რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროგრესია ბოლო 10 წელიწადში. ეს არის ჩვენი პროგრამების დახმარებების შედეგი. ასევე გეტყვით, რომ თუ მაგალითისთვის 2012 წელს 20 მილიონი ლიტრი ღვინო იყო ასე ვთქვათ ექსპორტზე გატანილი, შარშან რეკორდული 100 მილიონზე მეტი ლიტრი ღვინო გაიყიდა. ეს არის ჯამურად შარშან 400 მილიონ დოლარის ექსპორტის მიღებული შემოსავალი მიიღო ქვეყანა. და ეს რა თქმა უნდა გადანაწილდა ამ ოჯახებში და ამ რეგიონში და არა მხოლოდ ამ რეგიონში, არამედ სხვა რეგიონში, სადაც არის მეღვინეობა განვითარებული. 450 კომპანია, ადრე იყო რამდენიმე ათეული კომპანია, როგორც მოგახსენეთ, და საერთოდ არავითარი დახმარება არ ეძლეოდა მევენახეებს და მეღვინეობას ზოგადად ამ დარგს. ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავაგრძელებთ ამ დახმარებებს, იქნება სუბსიდირების სახით თუ სხვა პროგრამების სახით, როგორიც არის უამრავი პროგრამა ასეთი, და ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსახლეობა ვაყოფილი იქნება წელსაც. ეხლა მზად ვარ ვიპასუხო, ძალიან ბევრი კითხვა არის დაგროვილი. ყველას ვიპასუხე, ძალიან გთხოვთ, დავიწყოთ პირველ რიგში. ფარგლებში იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ჰქონდათ მაღალი დონის შეხვედრები ევროპელ ლიდერებთან, ასევე უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის მრჩეველთან, და მთავარი თემა იყო კანდიდატის სტატუსი და ამ წლის ბოლოს მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს ასევე ევროკომისია. როგორ შეფასებთ თქვენ ამ ვიზიტს და რა შედეგი დასრულდა, რა ინფორმაცია შეგიძლიათ მოგვაწოდოთ? მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მე ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის მრჩეველთან, ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში, ბატონ სალივანთან. მინდა გამოხატო საჯაროდ მადლიერება ბატონ სალივანის მიმართ, რომელთანაც მე მქონდა ძალიან ხანგრძლივი ღია კულსფელი საუბარი. ჩვენ თითქმის ყველა საკითხზე მქონდა საუბარი, მსჯელობა. ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, ასეთი მაღალი დონის შეხვედრები, საუბრები სამწყობრად აღარ გამართულა, თუმცა მის მიუხედავად, რა თქმა უნდა, ჩვენთან ბევრი მაღალი რანგის სტუმარი ჩამოვიდა ამერიკიდან, მაგრამ ბატონ სალივანთან განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საუბარი მქონდა და ჩვენ შევეხეთ პრაქტიკულად ყველა საკითხს, რომელიც ეხება ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობის სტრატეგიულ პარტნიორობას და თანამშრომლობას. მინდა ასევე გითხრათ, რომ ჩვენ დიდი ოპტიმიზმით ვიტყოდი ასე ველოდებით ახალი ელჩის ჩამოგზავნებას, კაბოტონ დანიგანის ჩამოგზავნებას, რომელიც სულ მალე ჩამოვა საქართველოში. მე დიდი მეც ვამყარებ და მინდა გამოთქვა ჩემი დიდი ოპტიმიზმი, რომ კაბოტონ ელჩთან ჩვენ პირველივე დღეებიდან ძალიან კარგ ურთიერთობებს ჩამოვაყალიბებთ. ჩვენ გვექნება მაქსიმუმად გახსნილი ღია გულწრფელი, რასაც თავარია გულწრფელი ხაზგასმა მინდა აღნიშნო, ურთიერთობა.
Bună privia, cu ochi neșorii sarcelops, strategiul partenerului, bă, ce-i tu, americaris, numer pirueli, strategiul partenerului, salim și unii cu ochi, ce-i madlierii, vartă americis, asta mi-a dat unii șnurat, cum da, când a hașit zile, bă, e cu scarcoului, asta scoda scoda bebi, cu ochi neșorii, se spune pe procese, intro, ce-i interese bigo, ce-i cu ochi anas, America s-a făcut de tavisi, mi-a zis de interese bigo. Ar să vă uitați la cășire bit, carcul, ischoasco, mosazare bibi, este normalul procesie, ce n-am zis, tamfte bit, este sarare saragața, anomalie, dar anomalie, mosemul lui Bamakram, tavare este rumez dialogii cu Jansavi, cu comunicația, cu Cuzpeli, ce n-ar avea sunt asamali, ar avea pilevo, ar avea da parul de triste sregi, să vă uitați la argacinia, arțet, să vă uitați la arțet, ca să vă uitați la arțet, ca să vă uitați la arțet, Zalien s-a interesat tânărul Băgulis a Khadeștan. Mă zic, promet sau urob, e tahurul pormaci, rasat sađarot vambop. Ce mi zaunul iar izmartevi? Da, zalien, casa, da, e tmișul luani. Rom, kuehana, katarebuli reforme bis catolice nebit, mihseul progresiv catolice nebit, da, ajam arturi geopoliticul situației catolice nebit, im sahurebs candidat status. Mă ies mat capiu da upixil. Scoșim tu coșim atut harerum. Esi kniba. Murigi strategii ulișet stoma. Eu rugau și ris. Te ubrau zalien usam martlo. Mă proba ciuenii cuernis. Da ciuenii halhis. Mă ies baton boreltan. Prescompereze și mtui darmit cum. Cartul este martla țargui quars. Da miu rebelia. Absolut miu rebelia. Usam martlo. Mă proba. Da ciuenii amazar și veguebit. Ise rugut miu rebelia. Sdeluba, raimim sdeluba, rocuen, vigacam dacuša grozda, ragac mi-e urda, mi-e same plan, ugana rigepši ga dacușas. Bratom, imitoro, Sakartvelo, e greco de buli, trios formači, Ukraina, Moldova, Sakartvelos formači, hovel tu ihoz da aris, dresac, mucinave pozicijevze. Čuen, hovela mi martule bit, se in vusre, Moldova, sas, Ukraina, stan, ne bis, ședare bar și izleba, ați văzut un rabis, pe roi, dar martul lui, ați ședare bar și izleba. Indinați în orice am cognit în martul lui. Ce n-ar avea si gargi, ați scot arcschis, arcșurs, când a pălas usurot, un prometi progresi, magra mertina mi-a dat sasahat, dar opisul meu a tut care pe da pe roi, ce n-ar avea si gargi, status. Scoșit coș, am uxni licniba, Matias, gada scotileba, tu mi-ar mi-a dat în urmă, gaustru magra. Negativ urgați cu trebuie, ichneba, absolut urat miu rebeli. Dar ce urați cu copeli? Ce nu ești? Ce nu ești? Ce nu ești? Și mi-am rum, și arșar mește ca să ne ptrum. Arts Ucrainas, dar arts Moldovas. Arcunda și esrule buri, arts certi status, arts certi priorități, arts certi piroba. Tămat avansat, grețo de buri, bonusat, mi se se status. Ce am mers de șem de gam, de niragați gava chetet. M-am zis că te buri condom, am de niragați gava chetet, asta, scovă, verți de gam lubași. Aseti ghia gamșul procesului martit. Rad cum am unde cu ecana im sahur status. Da me didi im edim, mau seha ramdini medrisin Americi șem de cu patun Ilia Darceșului o ceasului Bruselși, mai scund de cargi șehu drebi, da s-a cum pozitivuri, a scot mesajele signalele bine modis Europi. Da mi-ar minte mult nevst ca vostru, mi-e picro prai bolo ramdini puncti rați Daguitova, Daguitova s-a scot Borelis Gundma, Bolo da zuste bebi, amazet si citrum, vatoni irak gobah ti gamo uidet kvarom. Ču nam kola pres vasru da še vasru leb, cali amal da i hurbe pres procesi, tu iz bolomde. Asarum, aravitari mizezi da sababi. Rato marun da mi uvod, ču en statusi. Ar eknebat, ču en se urbe me govori. Salome tu robiš listu vizitele de gada, uite, nebărti va armii uteia, pentru că aici tamă ze gândi, scădeva, tumța mai înță agzeleos prezidente vizit. Nebărti uiți gărăși agzeleos prezidente vizit, rom și-au pasut misi vizitele. Echa, rači echeba, calbătun prezidentis, șeutam pe voiași.
საერთოდ ევროპაში და მივფიქრობ ეს მეტად სამწუხარო ფაქტია. Თქვენ თუ გაიხსენებთ შარშან და უფრო მანამდეც არც ერთი შემთხვევა არ არსებობს. Ვერ მე გაიხსენებთ რომ ჩვენ მას უარი ვუთხარით ასეთი ტიპის ვიზიტებზე, უფრო მეტიც მე მას პირიქით მხარს უჭერდი ყოველთვის. Da, arasul este așa mizgul, da, usmisi gada adgileva. Magram, eșe ca să ne prom, ca potom prezident, zalim zimi ganska de bebe, ca gete boli. Masak natkom, sa džarodrom, čuenim tauroba turme, da, čuenim hrisul baras rulebs, am valde bulebs, am torme recomandacias, masak natkom, misic rom, arim sa hurept status, აქვს რაღაც ბუნდოვანი განცხადება გაკეთებული რომ თვითონ ჩვენ ქვეყნის საგარეო პოლიტიკა არის ბუნდოვანი თუ მთავრობის პოზიცია არის ბუნდოვანი ამ დროს როცა ყველაფერი ნათელად ცხადია. Ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ შორის ის მინიმალური ნდობა რომელიც შენარჩუნებული იყო იცის დაიკარგა და მე უბრალოდ ჩემი ხელმოწერით ვერ გავაგრძელებინებდი ქვეყნის წინააღმდეგ საბოტაჟს. ამაში თანამონაწილე ვერ გავხდებოდი. Თუ ადამიანი ქვეყნის შიგნით აცხადებს ასეთ მიუღებელ რამეს და ამის შემდეგ მოგმართავს რომ წავიდეს ევროპაში და რა უნდა ილაპარაკოს კაცმა არ იცის. Ჩვენ ნდობა აღარ გვაქვს უბრალოდ, არ ვიცი ხა. Იქ რო ჩავიდოდა რომ არ ვიცი რომელიმე ქვეყანაში თუ ჩავიდოდა ჩვენი მანდატით ჩვენგან ნება დართული. Რას ილაპარაკებდა ჩვენთვის ეს აბსოლუტურად ბუნდოვანი იქნებოდა და მიუღებელი. Ამით დასაბუთდა ჩვენი უარი. Იმიტომ რომ ის პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. Ჩვენ ინტერესი იყო და არის დღეს, რომ ქვეყანა მიიღოს სტატუსი. Ამის წინააღმდეგ ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი ქმედება არის საბოტაჟი. ეს არის პირდაპირ საბოტაჟი და წინააღმდეგობა შემოსვლა ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებთან. Ეხლა რა შეიძლება იმპიჩმენტს? Შეიძლება იმპიჩმენტი, ეს საუბრობთ კანდიდატის სტატუსზე, როგორ ფიქრობთ ოპოზიცია ამბობს, რომ დააზარალებს ერთ მნიშვნელოვან. Ეხლა ნახეთ, როცა ადამიანი არღოს კონსტიტუციას და დაარღოს კანონს. Ამას პატარა ბავშვიც მიხვდება რომ ნებისმიერ კანონ დარღვევაზე ან რაღაცის გაფუჭებაზე მითუმეტეს კონსტიტუციის დარღვევაზე რეაგირება არის ვალდებულება. Ანუ ვალდებული იძულებული ვიყავით ჩვენ ჩვენი გუნდი რომ მოგვეხდინა რეაგირება, ფორმალური რეაგირება. იმიტომ რომ ადამიანმა დემონსტრაციულად დაარღვა კონსტიტუცია. Statusul ei se ხდება statusul ăsta. Impeachment-ul ce noi tkuit ghiad rom. Es aris formalur procedura. Incit rom chuen ar gvaq sakmari tsikhmebi, magram chuen doba dagargulgo sam adamians mimart. Gaugebaria misi es kmedebebi. Mi arasodes incit rom qoveltvis tavs vikavebdi misi sajaro kritikisgan. Mi ukhedobd misi araert gzis agetebuli sakmaud kritikuli ganxadebebisa. Ekhara chqo status. Რამდენად კავშირში არის სტატუსთან. საერთოდ გაუგება რატომ უნდა იყოს ამ ადამიანის მიერ კონსტიტუციის დარღვევა და შესაძლო კანონის დარღვევა სტატუსთან. Ჩვენ ევროპელი ლიდერებს ვეუბნები ყველას უთხარი რომ ამას არავითარ კავშირი არ აქვს. ეს არის ფორმალობა აბსოლუტურად. Და მაგრამ ჩვენ ვიყავით ვალდებული. რამაზე რეაგირება მოგვეხდინა. ერთი რამე და თქვა, თავარი მინდა შეგახსენოთ ყველას. ქალბატონი სალომე რომელი ქვეყანასაც წარმოადგენს, საფრანგეთს წარმოადგენს და წარმოადგენდა ასე დავა კონკრეტებთ. ასე ვიტყოდი, უფრო კორექტული იქნება დღეს ამის თქმა. საფრანგეთის დარწმუნებაც კი ვერ შეძლო მან შარშან მაგალითად. გახსოვთ რომ ერთადერთი ვინც ჩვენი ქვეყნის მიმართ დასვა კითხვა გეოგრაფიის კონტექსტში ჭრილში იყო საფრანგეთის პრეზიდენტი. მანამდე გაგზავნილი ყავდა კაბოტონი სალომე და ამის შემდეგ მოხდა ძალიან სკეპტიკური განცხადების გაკეთება. ადამიანმა საკუთარი მეორე სამშობლოს თუ პირველი სამშობლოს როგორც უნდა ისე გადაალაგოს დარწმუნება ვერ შეძლო იმაში რომ გეოგრაფია აქ აბსოლუტურად უადგილოა. ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის უნებრივი წევრი და ასეთ ვითარებაში მით უმეტეს ასეთ რთული გეოპოლიტიკის დროს გეოგრაფიას მინიშნება არის აბსოლუტურად გამომართებელი. სალომე უზრუნველყოფა ეს ვერ მოახერხა. სალომე უზრუნველყოფა ერთ ხვედრაზე უნდა ამიტომ ლატვიის პრეზიდენტს როცა შეხვდა ჩვენ მოვისმინეთ ლატვიის პრეზიდენტისგან განცხადება რომ საქართველოს უნდა შეუერთდეს ევროკავშირის უსაფრთხოების პოლიტიკას მათ შორის სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. როგორ შეეფასებით ამას? ესაც რა თქმა უნდა მორიგი შეუთავსებლობაა და
modestinând de gubașii, țuieni, chiarisule bis, gătșca de politică, stând țuieni cu itrum, țuieni arcet, nabis arga da udgamt, da es arga da arga tebia, arga da udgams, țuieni cu urmă, țuieni chiaris eronul interese bis saziemt, țuieni e carogurt, patun magatuiș prezident cuva, țuorm da gubeț se bine, eronul i, ascut sancțiile bi, rusetistuiș, iar ucrinem udat procente an economicuș da, ad procente an vardne ucrinem udat cuvanteș, tac colapsi ucrinem da. Ola mi martule bit. Biugeti bolo sami celia, randinger mi cauzardet biugeti. Celis gamul bași izide bahal, cauzardet da, cual biugeti gamul max, tauro baza ikne bahali, tam se vor biugeti, corectire biugeti. Aserom ratkum na miu rebelia, da ki devorti mi dat qua. Kalbaton prezidents, ara peri arga uketebia, ჩვენი ქვეყნის ევრო ინტეგრაციის გზაზე. Აბსოლუტურად არაფერი. Თუ ვინმე რაიმე გააკეთა, ეხლა თუ ვინმე რაიმე გააკეთა. ბატონო ირაკლის. ბოლო 10 წელიწადში ეს არის ქართული უცნობის ხელისუფლება. არავის არც პრეზიდენტს და მით უმეტეს არც ოპოზიციას არაფერი გაუკეთებია. ბატონო ირაკლის. ევრო ინტეგრაციის გზაზე. რადგან საუბრობ კანდიდატის სტატუსზე. ბატონო ირაკლის. ის გამო ოპოზიციას. ბატონო ირაკლის. მაცხოვრაობის ტელევიზიის გზაზე. ბატონო ირაკლის. ვიცებდით რომ რუსეთმა ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო დამოუკიდებლად ისე რომ საქართველოს მთავრობასთან არ ჰქონდა კომუნიკაცია ამ საკითხზე. ლავროვმა ტასთან ინტერვიუში განაცხადა საპირისპირო და მან თქვა რომ ფრენების აღდგენაზე ღარიბაშვილის მთავრობას შეუთანხმდა. მე მაქვს კითხვა. ლავროვი ტყუის თუ თქვენ მოგვატყუეთ როცა თქვით რომ რუსეთთან კომუნიკაცია არ გქონიათ. ძალიან ჩამჭრელი შეკითხვა. ეხლა არ ვიცი როგორ გიპასუხოთ რა. ძალიან მარტივად არის საქმე. ეხლა მაგას პატარა ბავშვი მიხვდება. ჯერერთი მანამდე გაახსენებთ რომ რუსეთის პრეზიდენტმა თქვა რომ ეს იყო მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება უვიზო რეჟიმის და ფრენების აღდგენა ეს ერთი. ეხლა დღეს რას თქვა ბატონმა ლავროვმა ეს არის ფაქტის კონსტატაცია. ანუ რა თქმა უნდა მოხდა გაფორმება შეთანხმების საქართველოს მთავრობასთან. მთავრობას კერძოდ ეკონომიკის სამინისტრო საავიაციო სააგენტო ქუნიბრივია თანხმობას აძლევს შესაბამის უცხებას და შესაბამის კომპანიებს, რუსულ კომპანიებს. ამ შეთანხმებაზეა საუბარი და რა არის ამაში გაუგებარი და რა სკანდალი ნახეთ ამაში, რა აღმოაჩინეთ. მანამდე თქვენ მოისმინეთ რუსეთის პირველი პირის პრეზიდენტის განცხადება, რომ ეს იყო მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება. დღეს რაც გაკეთდა განცხადება, ეს არის დადასტურება იმისა ფაქტის, რომ შეთანხმება მოხდა მთავრობასთან. მე ეს ეკაცრა ეხლა დავაზუსტო. ჩვენ ეს ფარულად არ გვეკეთებია. მას შემდეგ რაც რუსეთის ხელისუფლებამ თქვა რომ ფრენებს აღადგენს და უვიზო რეჟიმს დაუწესებს ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენ ამას მივესალმებთ, თქვით რომ ეს კარგი ნაბიჯია, იმიტომ რომ რაც წაადგება ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას კარგია და ამ ეს ღიად გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ეს ფარულად არ გავკეთებია, თქვით რომ დიახ ჩვენ დავეთანხმებით და დავეთანხმეთ კიდევაც და გავაფორმეთ შეთანხმება და თქვით რომ მხოლოდ არასანქცირებული კომპანიები, არასანქცირებული თვითფრინავები და არასანქცირებული კომპანიები იფრენენ. რა არის ამაში? ან მოლაპარაკებს. არავითარ მოლაპარაკებს. სუსა დაიწყო გამოძიება, რომ დესტაბილიზაცია იგეგმებოდა ქვეყანაში. კალაშნიკოვმა დაგვიდა სტორა მას შემდეგ, რაც ფარცხალაძე დაასანქცირა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. კალაშნიკოვმა დაგვიდა სტორა, რომ ფარცხალაძე ამ მოლაპარაკებებში ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით იყო ჩართული. ადასტურებ თავს. ეხლა მე გეტყვი შემდეგ რაღაცას, რომ არავითარი რაიმე ტიპის ფორმალური მოლაპარაკებები მეტომეტეს მთავრობის სახელით არ გამართულა. ეს იყო რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილება, რომელიც შემდეგ ჩვენმა მთავრობამ, ასე ვთქვათ, დაამოწმა და მოიწონა და გააფორმა. დესტაბილიზაცია იგეგმებოდა ქვეყანაში, სუსის ინფორმაცია და რა ინფორმაცია გაქვთ ამ საკითხზე? სუსმა დაიწყო გამოძიება, რომელიც უკავშირდება კანდიდატის სტატუსის შესახებ ქვეყანაში შესაძლო დესტაბილიზაციას. რამდენად რეალურია ეს საფრთხე? აქვე დაგვიზუსტეთ. სუსის რუსულ დუმაში დაასრულეს ეს ხალხი შეიძლება რომ გუპასა. მთავრობის სახელით საქართველოს მთავრობის სახელით მე გიდასტურებ რომ მთავრობის სახელით არავის ჩვენი სახელით და ჩემი სახელით მთავრობის სახელით არავის ფორმალური მოლაპარაკება ამ საკითხზე არ გაუმართავს. ეს იყო რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილება. გამიგეთ ჩემი პასუხი, გაიგეთ. მე მგონია კითხვები ამოწურულია. ეს არის ჩემი პასუხი. დესტაბილიზაცია იგეგმებოდა ქვეყანაში, ძალიან ბევრი ბიზნესმენი და ძალიან ბევრი ქართველი, ეს არის მილიონზე მეტი ქართველი, რომელსაც აქ ორმაგი მოქალაქეობა არიან.
ჩვენ როგორც მოქალაქეები არიან ამავდროულად რუსეთის მოქალაქეებიც, ისინი ბუნებრივია. მათი პირადი ინტერესი გამომდინარე, იმიტომ რომ ბიზნეს საქმიანობა აქვს, პირდაპირ მოსულები აქვს, ოჯახები ნაცნობები ყავთ აქ ადგილზე, დაინტერესებული იყვნენ, რომ ყოფილიყო ამდგარიყო პირდაპირ ფრენები. ეს არ არის დამალული ფაქტი. ჩვენც ვიყავით მათ შორის დაინტერესებულიო, ჩვენი მოქალაქეებს რაც გამარტივდება და რაც გაამარტივებს გადაადგილებას და იოლი იქნება და უფრო იაპი იქნება, ეკონომიური იქნება, რა თქმა უნდა კარგია. ეს ჩვენ არაფერი არ დაგვიმალავს. თქვენი პრობლემა რა შემდგომარეობს, მეგობრებო? თქვენ ყოველთვის რაღაცას მალავდით ხალხისგან და უმალავდით ყველაფერს. და ყველაფერს აკეთებდით ხალხის საზიანოდ. ჩვენ ღიად ვაკეთებთ ყველაფერს. ამაში ჩვენი სიძლიერე. ამიტომ წნარად იყავით. ეხლა რაც შეეხება სუსის განცხადებას, მე რა თქმა უნდა მინდა გამოვეხმაურო ამ საკითხს. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან სერიოზული განცხადება. სუს აქვს იმაზე მეტი ინფორმაცია, რაც ამ ეტაპზე იქნა მიზანშეწონა ჩათვლით და რომ გაზიარებული იყო საზოგადოებისთვის. ის რომ გარკვეული რადიკალური ჯგუფები დესტაბილიზაციას, არეულობას და რაღაც ასე ვთქვათ, ქაოსის შემოტანას ცდილობდნენ და ცდილობენ, ეს არის ახალი ამბავი. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები და მე გულისხმობ ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილის და მისი რადიკალური ანარქისტული ჯგუფების ასე ვთქვათ ჩართულობით გარკვეული არეულობის მოწყობის ლელობა საქართველოში, მათ ეს არასოდეს არ გამოუვიდათ, არც გამოუვათ, მინდა თქვა კიცეთ და ერთმნიშვნელოვნად, რომ ჩვენ არ დაუშვებთ ვიღაც არარაუბებმა და ქვეყნის მტრებმა, ქვეყნის შიგნით მტრებმა თუ ქვეყნის გარეთ მოქმედ მტრებმა ქვეყანაში რაიმე ტიპის არეულობა შემოიტანო. ყველა დაიჟება სამაგალითოდ. ეს დაიმახსოვროს ყველამ კარგად. უსუსი რა თქმა უნდა და ჩვენი სპეცსამსახურები აკონტროლებენ სიტუაციას. ყველა ნებისმიერი გადაცდომა იქნება გამოგვეთი დაფიქსირებული. ამაზე იქნება ძალიან მკაცრი რეაგირება ჩვენი მხრიდან. საინტერესოა თქვენი პოზიცია. სკანდალური გახდა თქვენი კერძო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე თქვენი მეუღლის წოვლება. რა კომენტარს გააკეთებთ? საერთაშორისო გამჭვირვალებამ გამოაქვეყნა დღეს თქვა ასეთი რაღაც, რომ ელიტურ კორუფციად შეაფასა ეს თქვენი კერძო ვიზიტი. რას უპასუხებთ თქვენ ამ ინფორმაციას და ასევე ოპოზიცია საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ პრემიერი შულს უშვებს ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად და თან საპირისპირო განცხადებებს აკეთებს. თქვენ რას უპასუხებთ ოპოზიციას და ასევე გამჭვირვალებას შეიძლება დავად გვიკითხოთ. ბატონო, ფინანსური ნაწილი რომ გითხრათ, საიდან იქნა ის თანხა მოძიებული, რომლის მეშვეობითაც თქვენი შვილი გაემგზავრეთ? საერთოდ გასაგები თქვენი ინტერესი და ამაში მე აი უჩოლოს ვერ ხედავ, ბუნებრივია მე პრემიერ-მინისტრი ვარ და ჩემს სირბილ თუ რამე ხდება არის საინტერესო თქვენთვის და თქვენ ყოველწეძებთ რაღაცას, მაგრამ აქაც ძალიან მარტივად არის გასაგები. ძალიან და კორუფცია, იმიტომ რომ საუბარი იყო იმაზე, რომ პირადი მიზნებისათვის იქნა გამოყენებული სახელმწიფო კუთვნილება, ამაზეა საუბარი და ამ მიმართულებით არის კორუფციაზე საუბარი და დანაშაულ შესაბამისად დანაშაულ. ია გულიაშვილი. ქაბოტონო, ეხლა მე გეტყვით რაღაცას. თქვენ თუ მოისმინეთ შესაბამის უწყებების განცხადებები. იგივე ბანტორი აზორჩუბინის გამოვიდა მან და დაასრულა. ხა მე მანამდე არ მქონია საუბარი და არ თუ საჭირო ამ თემაზე ღიად მესაუბრა, უბრალოდ ის იმინდენად პრივატური საკითხია და პირადი საკითხია. მე არასოდეს ხაზგასმით აღვნიშნავ, მე არასოდეს არ მისარგებლია ბიუჯეტით და არ დამიფინანსებია ჩემი პირადი ან ჩემი ოჯახის რაღაც იქნება ეს მზავრობა თუ სხვა. არც ერთი თეთრი არ დახარჯულა ბიუჯეტიდან, არ ჩემ მზავრობაში და არ ჩემი ოჯახის წევრების მზავრობაში. განსხვავებით თქვენი ბელადის სააკაშვილის ეხლა შეგახსენებთ თავარს. მე შეგნებულად გავაკეთე, მიზანმიმართულად გავაკეთე ეს. მიზანმიმართულად გადავახდე მე ოჯახს იმის საჩვენებლად, რომ მე ჩვენო კიდევ ერთხელ წარმოეჩინა კონტრასტი და განსხვავება. ჩვენი ხელწერის, რომ ჩვენ არასოდეს ჩვენ ბიუჯეტს არ ვიყენებთ როგორც პირად ოჯახს ბიუჯეტს. და მე ჩვენებინა მეორე უკიდურესობა, როცა იყო რაც იყო აცრეთინ გამეფებული აქ, როცა საკუთარი პირადი მიზნებისთვის მილიონობით ლარს ხარჯავდა საკაშობ და მისი ეს კრიმინალური ბანდა. 14 ეხა მე გეტყვი თავარზე. ბატონი ტარიელი არის პენსიონერი და შეიძლება მას უნდა გაძლიერება. თქვენ ტყუილს ავცელებთ. ჩემი ოჯახი. მე მაქვს მალობა ღმერთს შეძლებული ოჯახი. მე არასოდეს არ ვიყავ გაჭირვებული
მაშემდეგ რაც მე დავამთავრე უნივერსიტეტი და პოლიტიკამდეც მე მუშაობდი ამ ქვეყნის უმდიდრეს ადამიანთან და მართავდი ყველაზე მდიდარ ფონდს და მე ჩემი ოჯახი არასდროს არ ყოფილა გაჭირვებული ეს არ არის დამალულდეს არ არის რაღაც სიახლე ამ თემაზე მე უხერხულება საუბარი მაგრამ ვინაიდან მისვალ კითხვას პასუხობთ თქვენ თუ ობიექტურები ბრძანდებით უნდა გაგერკვიათ საიდან გადაიხადა ეს ამ ოჯახმა საიდან გადაიხადა თქვენ ახლა ავწეროთ ინფორმაციას რომ მე მქონდა მცდელობა ბატონო ჩემი ოჯახი ჩემი ოჯახი იგი დასული ჩემ ოჯახს აქვს ჩემს ოჯახს აქვს შესაბამისი დადასტურებული შემოსავლებიც ფინანსური სახსრებიც ყველაფერი არის გამჭვირვალე აბსოლუტურად თუ რაიმე კითხვები გაქვთ მე ყოველ წელს ვავსებ დეკლარაციას დაელოდეთ დეკლარაციებს ამ წელს შევავსებ კიდე გაისაჩევავსე დეკლარაციას რომ არავითარი არაფერი დაფარული არ მაქვს მთავარი რაც გამოვლინდა ახლა წრების განმავლობაში იცით რომ ოპოზიცია ამბობდა რომ ესე იგი სააკაშვილი გასამართლებული იყო რაღაც მოგონილი პიჯაკების საქმით ერთ-ერთი მთავარი საქმე რაც ამ საქმეში დევს და მთავარი წესებულება არის რომ მათ შორის თვითონავის ხარჯები პირადი ხარჯები პირადი ვიზიტები დაფინანსებული იყო ბიუჯეტიდან ეხლა მთავარი თემა რა სკანდალი რაც გამოვლინდა და გახდა საჯარო ჯარს აფინანსებინებდა ჯარს აფინანსებინებდა საკუთარ გართობას და დროსდაგებას 14 მილიონი ლარი არის გაფლანგული არა მიზნობრივად არის გაფლანგული თავდაცვის სამინისტროდან სააკაშვილის პირადი ვოიაჟებისთვის აი მე გეკითხებ თქვენ თუ ხართ ეხა ობიექტური ადამიანი რა უნდოდ რა ესაქმებოდა სააკაშვილს პაბლო ესკობარის საფლავზე რატომ ჩავიდა კოლუმბიაში გეკითხებით მე მეკითხები თქვენ გეკითხებით ხო აბა თქვენი უფროსი იყო თქვენი ბელადია ჩემი უფროსი არ იყო ის იყო საქართველოს პრეზიდენტი ბატონო სამარცხინო პრეზიდენტი იყო სამარცხინო პრეზიდენტი იყო და 14 მილიონი ლარი ამას გარდა ორი თვითფინავი შეაძინა თავდაცვის სამინისტროს ეს ყველაფერი არის საჯარო ინფორმაცია თქვენ ამაზე უნდა გააკეთოთ აქცენტი მე ერთი რამ მინდა გითხრათ დავასრულებ ამ თემას ჩემს ირგვლივ თუ რაიმე ხდება ყველაფერი მაქვს გამჭვირვალე მე არავის თან დასამალი არაფერი არ მაქვს ყველაფერი არის გამჭვირვალე თუ რაიმე გაინტერესებთ ელიტური კორუცია ახსენეთ თქვენ ვინც ეს გამოგვიყვნა გიგაურმა ეგა გიგაურ რომელიც საზოგადო შევახსენებ 2007 წლის 7 ნოემბრის დარბევის ასე ვთქვათ პროცესში იყო ჩართული იმ კუთხით რომ მან გადაუხადა თორსტები გარკვეულ ბონუსები და შემდეგ დამარბევლებს სპეცნაზელებს და შემდეგ უკეთ ეს თემა მაგრამ მეორე თემა რაც მე თქვა არავის არ გახსენებია და არც თქვენ მაგალითად გამოგეძიებინათ საიდან გამდიდრდა ერთ-ერთი ყველაზე გაჭირვებული სააკაშვილის მთავრობის წევრი ბატონი გეზერაშვილი მარტო ერთი გეზერაშვილი გადაწონდა მისი კორუფცია გადაწონის მთელი ამ როგორ თქვა 20 წლის განმავლობაში მომხდარ რაიმე სკანდალურ ფაქტებს იმიტომ რომ ადამიანი რომელმაც გაძარცვა ჯარი ახლა მთელი ევროპა გაძარცვა და ევროპის პენსიონერები მილიარდ დოლარზე მეტი არის მოპარული არავის კითხვა არ გიჩნდებათ და თქვენ ფინანსდებით ამ მოპარულ ნაძარცვი ფულით პენსიონერებით პენსიონერებს ნაძარ ფულით ფინანსდება თქვენი ტელევიზია და თქვენი ტელევიზიას მათ შორის ეს არის თავად პრობლემა ოპოზიცია კრიტიკის საგნედაქცია ის რომ თქვენი პროგრამაში შეჭერა და აძლევა ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ ფონზე თქვენ გადანაშაულებთ რომ თითქოს ამერიკას ლანძღავთ და შულს ასწავლის ამერიკაში როგორ შეაფასებით ზოგადად მე არასოდეს რაიმე აუგი არ მითქვამს ამერიკის სახებ მე პირიქით ძალიან მიყვარს ამერიკა მე პოლიტიკამდეც ძალიან ბევრს მოგზაურობდი ამერიკაში და ჩვენ პარტიას ვცემთ ამერიკას ამერიკელ ხალხს და ამერიკის განათლების სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მსოფლიოში. მე ასე ვთქვათ, მე არ მინდოდა პირად დეტალებზე საუბარი, პირად საკითხებზე, მაგრამ მე თქო უნდა მიხარია რომ ჩემმა შვილმა არჩევანი გააკეთა და მან მიიღო მოწვევა ერთ-ერთი პირველი საუკეთესო ბიზნეს სკოლიდან, იგი აგრძელებს სწავლას ვორტონის ბიზნეს სკოლაში. არ ესეც არის მორიგი დეზინფორმაცია. ჩვენ არასოდეს არ გვითქვამს რომ ამერიკაში სწავლა თუ განათლება არის ცუდი და შემდეგ და არ უნდა გააგზავნონ შვილები. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ვრცელდება ის. და ბოდიში კიდევ აქვე ბატონო ირაკლი რა. იმ ადამიანს მინდა უპასუხო რომელმაც თქვენს რომ ესე იგი თურმე აქვს სტუდენტების დავალენება ძალიან ბევრი სტუდენტს არა აქვს დავალენება ჩამოწერილი ვერიხტის სწავლის საფასურს და ამ დროს თურმე პრემიერ-მინისტრის შვილი სწავლობს ამერიკაში. ეხა თუ
რაღაც ელემენტარ ობიექტურობა არსებობს, უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჩემი გადაწყვეტილებით 1000-ზე მეტი სტუდენტი დავაფინანსეთ ბიუჯეტიდან ხაზგასმით მინდა აღნიშნო, საუკეთესო უნივერსიტეტებში. სააკაშუმა საკუთარი შვილი დააფინანსა ბიუჯეტიდან. მე არ ჩემი შვილიც, არ ჩემი ოჯახის არც ერთი წევრისთვის, არც ერთი თეთრი არ დამიხარჯოთ ბიუჯეტიდან. ეს არის თავური განსხვავება. ბატონო, აქვე ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ თქვენ როდესაც 30000-მდე სტუდენტს გაუნულეთ გადასახადი დავალიანება, რომელიც მათ ქონდათ, თითქოს ამით შეეცადეთ თემის გადაფარვა, როცა 30000-მდე სტუდენტს გაუნულეთ გადასახადი. აი, ოპოზიცია საუბრობს, რომ კერძო უნივერსიტეტებს თითქოს საკუთარი ბიუჯეტიდან მოუწევთ ამთან ხის გადაფარვა. ეხლა რა შეიძლება ამას ამ საკითხს მოგრეთ? ეს თემა იყო მოუგვარებელი წლების განმავლობაში. მანამდეც იყო ძალიან ბევრი დისკუსია ამ თემაზე. მე მოვიკითხე ეს თემა, მანამდეც დაწყებული მქონდა, სანამ ეს საკითხი გახდებოდა ცნობილი და დავამუშავებინე განათლების მინისტრს აღნიშნული პრობლემა. და გამოიკვეთა, რომ 30000-მდე სტუდენტს ფინანსური დავალიანების გამო შეჩერებული ჰქონდა სტატუსი. ეს ხო დაახლოებით ჯამში 40 მილიონ ლარის დავალიანება. მე დავავალე მინისტრებს, რომ სასწრაფოდ გამოენახათ გამოსავალი. მათ გამართეს შეხვედრები და მინდა მადლობა გადაუხადო ყველა უნივერსიტეტს, რომელიც ჩაერთვა ამ ინიციატივაში. მათ ჩამოაწერეს, გაუნულეს ეს დავალიანება სტუდენტებს. ჩვენ მათ რა თქმა უნდა შევთავაზეთ პირდაპირ არჩევანი დაუყენეთ, რომ ან შეუძლიათ მათ ჩამოაწერონ, ან არ ჩამოაწერონ. არ ჩამოწერის შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ შევიძენდით მათ ამ პორტფელს, ასე ვთქვათ, დავალიანების პორტფელს. ასეც მოხდა რამდენიმე კერძო უნივერსიტეტის შემთხვევაში. მაგრამ რაც ყველა საინტერესო, მინდა საზოგადოება მიცოდეს, აი ყველაზე მეც ვინც ხმაურობდა თქვენი პარტია, რაც მოძრაობა და ოპოზიცია, რომ თითქოს ძალიან აღელვებდათ ბედი სტუდენტების, სააკაშვილის დედის უნივერსიტეტმა, მინდა იცოდეს ყველამ ხალხმა, უარი გვითხრა ჩვენ, რომ ჩამოეწერა სტუდენტებისთვის დავალიანება, ეს ერთი. და მეორე იყო ბატონი ბენდუქიძის უნივერსიტეტი. ორმა უნივერსიტეტმა მხოლოდ უარი გვითხრა დავალიანების განულებაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ შევთავაზებთ, რომ ვიყიდით ამ დავალიანებას და ჩვენ ჩამოვაწერთ, ჩვენ აუნაზღაურებთ სხვა ყველა ჩაერთვა პროგრამაში. ამაშიც გამოჩნდა როგორ ზრუნავენ ისინი სტუდენტებზე. და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ეს კამპანია იყო აბსოლუტურად ყალბი. ისე როგორც თქვენ სხვა ადამიანებს სტუდენტებს იყენებენ ინსტრუმენტად საკუთარი ბინძური პოლიტიკური ინტერესების მისაღწევად. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ეს იყო აბსოლუტურად ყალბი კამპანია. ოთარ ფარცხალაძე 10 წელზე მეტია აღარ არის საჯარო მოხელე. 10 წელი გავიდა რა მას შემდეგ, რაც ამ ადამიანმა დატოვა საჯარო სამსახური. 10 წელი გაუგებარია პირველში, მინდა თქვა და მე მინდა გაკვირვება გამოვხატო, ზოგადად რატომ მოხდა ფარცხალაძე დასაქცირება, გაუგებარია. აუცილებელია ჩემთვის პირადად მინდა გითხრათ და მე ამის თავაზე ღიად ვამბობ, ჩემ ვაფიქრე ჩემ აზრს. ნათქომი არის, რომ ჭიქაში ქარეშხალი არის ატეხილი. ართულით რომ ის ფარცხალაძე აგენტია ბატონ პრემიერო. ამაზე ამერიკა საუბრობს. საერთოდ იცით რა, მე გეტყვით შემდეგ რაღაცას რა. ჩვენ ამ თემაზე, ეს არის ძალიან გზნობიერი საკითხი. და მე ერთი რა მინდა განმასხვავებელი გითხრათ. ყველა ეს ადამიანი, რომელიც ქვეყნის ინტერესების საზიანოდ და სხვა ქვეყნის ინტერესების საზრგებლოდ მოქმედებს, ის არის ჩემ თვალში არის მოღალატე. ყველა ეს ადამიანი, მშობლებო არა რომელი ქვეყნის აგენტი იქნება, ის არის გამყიდველი და მოღალატე ადამიანი. ჩემთვის და სამსახურებისთვის, სახელმწიფოსთვის არ არის ცნობილი არც ერთი ფაქტი, რომ ფარცხალაძე ჩვენი ქვეყნის საზიანოდ, ინტერესებს საზიანოდ და სხვა ქვეყნის ინტერესებს საზრგებლოდ რაიმე ქმედება ჩაიდინა. ფარცხალაძე არის ბიზნესმენი, არ ვიცი. არ მიგეთქვით, ასე თქვათ გადასარჩენად. ფარცხალაძეზე არის აქ იყო საუბარი მოქალაქეზე. ეს შემთხვევა დაუშვა და ჩემთვის მას ანგარიშებს წდომა. სასაცილოა მართლა ნამდვილი ჯაშუშების კომენტარების მოსმენები. ქვეყნის გამყიდველების და მოღალატეების კომენტარების მოსმენები.
Ყველა ეს ადამიანი სჭირდება თამას ამბობს და სანქცირეს და თქვენს რომ კორუფციის ფაქტების გამოხდა. Vine un nahat, ce se bule? Rasni șasrat. Tu parțcala de maigo, parțcala de tuaigo, meha, adugat iar o parțcala de arce de pe cei adugat-o, vă magram. Ugurs, mocala că se gundi, se urze copilul, da, copilul procurorului, cu ați lisin, me ce în poziție s-o apixire. Auțile beliaris rom, ciunesc bărma de armii uigot. Ca dați cu leba, ca să gebe ciunii partneriuris, cum să zalini patiu semt, magra ciunii matan, guacă-s discuția, da, comunicația. Tavari, rac minda, ce mi-ți uhili gamoha, do ce mi-i gakore bare, si srum, arasodes armu umartaut, parțcaladzis, șesaheb, arcet, samsahurs. America și trebuie să debis. Matrum, gadai mult mai bine. Parțcaladzis, sakmenu, baruseci, ce un vițo ditrum, mas, business sakmenu, bakunda, magram, isis, vițitrum, mehar. Parțcala zilele oligarhii arăzi, da, galina arăzi, ca să gădui bază, ca să mengoni, da, să mă le arăzi, oi la misis. Rad galina unde? Rugur arăzi, parțcala zilele oligarhii. Cui ne tacme, putem mai și bază vas. Rana e oligarhii, parțcala zilele. Cați ți asulia, Hristul e bine, ați zimetia. Dacă te-ți business, misi arhivania, ratul mai cu pasporti, es, oi la damies, individual arhivania, magram. Im politicuri zariți, ganska de rumeta, rumeta lidere, biari în trestați, ruseti smucă la chei, magarita, batoni coba na copie. Partiis, este tihen zvonil, s-a cașuit margiuna heli, ruseti smucă la chei, batoni grigul vașadze, rumeni scot cu unii președinți ca indati, ta copilii s-a grăzat în ministri, o mișim de gas rum, arda autobia, ruseti smucă la chei, cu e raga au țin la parc, vize au țin la parc, ugor bedau țin acolo la parc. Ar mai interesez. Ai calbatul, ia gulieșul, procopelul cu gulieșul, da sancțire buli, ase vei da ghițau dit cu ei. Ai hoar, da sancțire cu ei, ase vei da ghițau. Da, este un american le mai niște, este european le mai, britanic mai colegi, ma ciamu sulebi, ma ram de nimet uisin. Cu acest rom, samagalito sistema ca ați copilul tauropas. Efecturi sistema. Sancțiile bis dar gobis arts erti pacti ar da pixire bol. Arts erti pacti. Mașinul să tcoi ni televizie, să tcoi ni partia, arts erti dezinformația, te sopliuș. Da, să acasă de da apinas de milioane bit campania, milioane psihdi da, imașin rom, tcoi ni cu acest imagei da ziane boli. Echiracilor sau autoponis programas. Arăvitare sanerul arăris, ce unghiu smutim comunicația sau de ponta. Ezor ce cere bule procesi asetii coroța, magazit canonul șeu sau reciunda pe primul vicepreședinte statul șemoi, rolul șemoi uget, adgili șemoi uget. Mașin mohda aset cu at ce cere programis, ahat cu esul unda gavartul comunicația, mi-au picro pro zalia mali mă gordeba, ar nici nu să vii. Era unul banc izda mă ocupe de obis contact, că știu de cada gândi zis, pe unde îl politic urat eu băs rogoșia asemt. Agi kit haut mand coarom, cei delegația că etrovani aris, oela sa kit se da oela porum zeo. Mis politic urat mgan scade de obis rogoșia asemt. Gada nașa ulep, sitkos, mesame, cu ecne, ce amor ce ne lipa gana vis lidere, tuta bine, rotsa median, șe hotreb zeo. Cada gizi, banditi, da, adeșulis, helis bici, procurori. Romelis gada icona, adeșumba, erum banci, tu vis da mău câte blăbăză mi-l aparagevi, tu cuen. Rugur bedau ca ertu magis la aparags, adi ișulis, helis bici, banditi. Zarțov da, pil da, pil banke sa terorev da. E maxov kartu bankis, gako trebis sakme, stilobis sakme. Čartul iko piradat, patoni kada gidze. Ges gamodis da, la aparagov serov bankis da mău câte blăbăză. Es arari cinizmi, arari șeurac copa. Amitom, amadamieni bizgan, cuen, aravitar kritika sarme vizgan. Am văzut atum la paracop, atum ixen. Nimic la paracop, turum. Am adamienim, sam, oilazi anti-erun zalas. Gesat schiac surulirum, i coscheli spruvaș, dar ce da, politica și mie, a turmul ați luat mie. Am uitat mie ughebeli, am atins ganska de bine. N-am diulat, ase, unda it cu asorum, bitumetes mie ughebeli. A ce ni cu ea, ni se erun interesebis, mogalate ebisgan, raimi ganska de ba, da vin mese, vin mese critica.
მე კიდევ ვიმეორებ რომ მე საერთოდ არავის ასე ვთქვათ დამცველი არ ვარ და მაგრამ მე მინდა ზოგადად მე ყველა მოქალაქეს ვიცადო ყველა მოქალაქეს ინტერესს დავიცავ თქვენზეც რო იყო საუბარი კიდევ ვიმეორებ მაგრამ ვერ მივიღებ კრიტიკას იმ ადამიანებს რომელმაც მიზან მიმართულად გააზრებულად უღალატეს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და არა ერთგზის დღესაც ღალატობენ როცა ამბობენ რომ მეორე ფრონტი უნდა გაიხსნას ამას ყოფილი ministri batoni vanu merabishuli ghiat ambos rom tu isin dabrundem khelsulobashi meore fronts gaxsnian turme vinmes tu tsarmoudgine saertot rasgulismos meore fronts gaxsna kveqanash da ra shedeks moutans da moutanda chvens mosakhleba chvens khals vinmes tsarmo tken tsarmogidgeniat ekhla ro gadaadgidebi shvidat ak ak ubidureba ikneboda vigatseps martlas unda ukrainizatsia afganetizatsia sheleba siris scenaris gameoreba magram chven amas ar daushvebt qvelas gavtsemt საკადრის პასუხს. Ну, რავის, ну, ეკნება ილუზია. ეხლა გამოვიდა ამასინათ. ეს საქმეზე მინდა კითხოთ, ზურე გიში ჯაფარიძემ განაცხადა, ციტირებ, ლაზარი არის სიმბოლო იმ ბრძოლის, რაც იყო რუსთაველზე მარტის დასაწყისში, თუ ის დარჩება ციხეში, არაფერი მოგვიგია ჩვენ. სისტემას სისტემამ გამოარჩია ერთი ადამიანი და დასაჯა ის. ეხლა ლუზერი, ლუზერი ადამიანი. ზურე გიში ჯაფარიძის კომენტარი წაიგითხეთ. რატო უნდა გავაკეთოთ კომენტარი ამ ადამიანზე, მაგრამ აი მორიგი მაგალით გამოიყენეს ეს ახალგაზრდა ანარქისტი ასრულებს მოლოტოვის კოქტეილი პოლიციელზე მაგრამ ის ხარ ამეზე გაასამართლეს ერთი წუთი არ მაინტერესებს რაც გაასამართლეს მამის დაჭრაზე უჯრედ ძალადობაზე არის არ მაინტერესებს გასამართლებული არ მაინტერესებს მე რაზეც დააკავეს ფაქტზე გიყვებით რომ მოლოტოვის კოქტეილი ესრულ ადამიანმა მნიშვნელობა არ აქვს ვინ არის ადამიანი სადა პოლიციელი სოცხალ დაწვა ჩვენ ვინქებით დაუნდობელი და უკომპრომისო ყველა ადამიანის მიმართ ერთი კი არა 1000 რომ იყოს 1000-ივე წავა ციხეში. მაშინ ამ ფაქტზე რა დაიწყო? ბოლო შეკითხვა. ბოლო შეკითხვა მაქვს. წლების წინ თქვენ თქვით რომ ლაგოდეხში, ლაგოდეხიდან ბათუმამდე ივლი და მატარებელი რა. დიდი მადლობა. თქვენ შეგიძლიათ გაიხსენოთ მატარებელს. მადლობა.